როდის ბოლოს გრძნობდით თავს აბსოლუტურად ჯანმრთელად და ენერგიულად? 60%-ის დასული მოსახლეობისა აქვს ქრონიკული დაავადებები, ამის შესახებ არ იციან. როგორ ეცკათ თქვენს დღეს? ენერგიით თუ ტკივილით? ვერ ვიძინებდი, ხელი თითქმის ვერ ვწევდი თავის დონეზე მაღლა. ღამით ზურგი მტკიოდა. ვწვებოდი დასაძინებლად და ვიღვიძებდი ზურგის საშინელი ტკივილით. მქონდა საშინელი ვარიკოზი. თავი მუდმივად მტკიოდა, მქონდა დაბალი ძნევა. მქონდა გამხმარი თირკმელი. აზრები საშინელი მქონდა გულწრფელად. ძალიან მეშინოდა. არ ის რომ ჩემი სიცოცხლის მეშინოდა. პატარა ბავშვები მყავს. ვხვდებოდი, რომ სასწრაფოდ რაღაც უნდა გამეკეთებინა. ბუნებრივია, ვცადეთ სხვადასხვა მასაჟები, ისეთები, რომლებიც სახლში კეთდება და ვირებდით პროდუქტებს ანთების საწინააღმდეგოდ, ტკივილის საწინააღმდეგოდ. დისკომფორტი, რომელიც მუდმივად შენს ორგანიზმშია, საბოლოოდ იწყება დეპრესია. იცნობთ საკუთარ თავს ამ ისტორიებში? რა აქვს საერთო ამ ადამიანებს? მათ ხომ სხვადასხვა კაბინეტებში და შესაძლოა სხვადასხვა საავადმყოფოებში უნდა წასულიყვნენ. და საერთო ის აქვთ, რომ ისინი გაეცნენ აპარატს Master Plus. დავიჭირე ეს მომენტი, რომ სწორედ ბურაშკები გაიქცნენ კანზე. და მივხვდი და მეუღლეც, რომ ეს ყველაფერი, ეს ის არის, რაც გვჭირდება. სულ ვეძებდით რაღაცას, რაც შეეძლო დაემატებინა იმ პროდუქტებს, რომლებსაც უკვე ვიყენებთ. რეაქციის შემდეგ უკვე ერთი კვირის შემდეგ დავიწყე გრძნობა, რომ მეძლევა სიმსუბუქე, რომ წელის ტკივილი აღარ მაქვს როგორც ადრე. და ჩავეჭიდე ამ შესაძლებლობას, ამ აპარატს. ვხვდებოდი, რომ ეს ის არის, რაც მომცემს ჯანმრთელობას. ეს იქნება ჩემი გადარჩენა. მისი არსი, თქვენი ენერგიის და რესურსული მდგომარეობის აღდგენა ხერხემლის დეკომპრესიის მეშვეობით. აპარატ Master Plus-ის გამოყენება ამზადებს ადამიანის ორგანიზმს ძილისთვის და ღამის აღდგენა ხდება მაქსიმალურად ეფექტურად. ტანი თავისუფლდება შეკავებებისგან, სისხლი თავისუფლად ცირკულირებს. ეს ყველაფერი საჭიროა ღრმა აღდგენითი ძილისთვის. მოდით უფრო დეტალურად განვიხილოთ პრინციპები და მუშაობის თავისებურებები აპარატის. Master Plus დამზადებულია ვერცხლის კერამიკისგან, რომელიც მიღებულია სხვადასხვა ნახევრად ძვირფასი ქვების შერევით და გამოწვით. ვერცხლის კერამიკა წარმოებულია მკაცრი ხარისხის კონტროლის გამოყენებით, მრავალრიცხოვანი კვლევების საფუძველზე. რის შედეგადაც გამოიყოფა დიდი რაოდენობით ინფრაწითელი გრძელტალღოვანი სხივები. ინფრაწითელი გამოსხივების რეზონანსული მოქმედებები ხელს უწყობს სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესებას და მეტაბოლიზმის გააქტიურებას, რაც თავის მხრივ აუმჯობესებს ჩვენი ორგანიზმის ჯანმრთელობას. ორგანიზმის. ეს არის ვერცხლის კერამიკის მაღალტექნოლოგიური შენადნობი. ტურმალინი, რომელიც ხელს უწყობს სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესებას, ხსნის ღრმა კუნთების სპაზმებს. ინჟინრების მიერ შემუშავებული ორთოპედიული ფორმის აპარატ Master Plus-ის მეშვეობით ხდება ხერხემლის თერმული დეკომპრესია და ეს პროცედურა საუკეთესოდ აბრუნებს სიცოცხლის ენერგიას და რესურსულ მდგომარეობას. პირობა. გამოვიყენეთ ისინი მაშინვე. განსხვავება. მაშინ პირველი ღამე გავატარე, გავათენე. და გამეღვიძა განთიადისას მივხვდი, რომ ზურგი აღარ მტკიოდა. ეს იყო შოკი ნომერი. ორი. დავდე იმ ადგილას, სადაც მქონდა დიდი პრობლემა, ანუ ეს იყო ბეჭზე და პირდაპირ 10-15 წუთის შემდეგ ვიგრძენი, რომ ხელი იწყებს უფრო ან ნაკლებადად მოძრაობას. არც კი ვიცი როგორ გამოვხატო, ეს არ არის სიხარული, ეს არის სიამაყე იმით, რომ გაქვს ასეთი მანქანა, ვთქვათ, დროის, რომელიც შეგეძლო გადაგიყვანოს წარსულიდან მომავალში. ეს აპარატი, ვთქვათ, დროის მანქანა, რომელიც ნამდვილად გეხმარება. გეხმარება. ეხლა სამი კვირის შემდეგ ვწვები სრულიად ნორმალურად. არ მაქვს არანაირი ნეგატიური განცდები, არანაირი ნეგატიური ემოციები. სრულიად ნორმალურად ვწვები. და ძალიან სასიამოვნოა ეს სითბო ეს. გათბობა. ჩემთვის მასტერ პულსი არის დამატებითი ენერგიის წყარო, რომელიც მაძლევს სიცოცხლის ძალებს. ეხლა ძალიან მოქნილი ვარ, არ მაქვს სპაზმი, თითქოს სპორტით არ ვარჯიშობ, თავს ვგრძნობ. შესანიშნავად. აქ მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ მრავალრიცხოვანი კვლევების შედეგებით დადასტურდა ხერხემლის დეკომპრესიის უზარმაზარი სარგებელი.. იგი ათავისუფლებს დაჭერილ ნერვებს, უნჯობესდება ძილი და ორგანიზმის აღდგენის ფუნქცია. აპარატის გამოყენება იწყება ხერხემლის წელის განყრის განყოფილებიდან. ჩვენ ვჩერდებით თითოეულ განყოფილებაზე 3-5 წუთით სპაზმების სრულად მოხსნამდე. ამის შემდეგ ნაზად გადავდივართ ხერხემლის სხვა განყოფილებაზე, კისრამდე და შემდეგ კუდამდე. მისთვის არის საჭირო ასეთი აპარატი? პირველ რიგში მათთვის, ვინც უკვე შეხვდა ხერხემლის პრობლემებს, ზურგის ტკივილებს, სპაზმებს ან თუნდაც პროტრუზიებს და თიაქრებს. თუნდაც თუ თქვენ ეწვევით რეაბილიტოლოგს, ოსტეოპატს ან სხვა პროფილურ სპეციალისტს, აპარატ Master Plus-ის დამატებითი გამოყენება დაგეხმარებათ მაქსიმალურად ეფექტურად აღდგენაში. მეორე რიგში, აპარატ Master Plus-ის გამოყენება აუცილებელია ქალებისთვის, რომლებსაც გაუმართლად გახდნენ. დედა. სწორედ მეორე მშობიარობამ გამოიწვია სწორედ ამ ძლიერი ტკივილების დასაწყისი. მშობიარობის დროს მენჯის ძვლები ცოტათი იშლება. ეს ფიზიოლოგიურია. მე განათლებით მეან გინეკოლოგი ვარ და 27 წელი ვიმუშავე. მშობიარობის სახლში. დედობა არის გაცნობიერებული არჩევანი, რომელიც მოითხოვს უზარმაზარ ენერგიას და რესურსებს ახალი სიცოცხლისთვის. უმეტესობა ქალები აღნიშნავენ, რომ სწორედ მშობიარობის შემდეგ მათ ჯანმრთელობის პრობლემები დაეწყოთ. დედის ორგანიზმი ბავშვს აძლევს წარმოუდგენელ რაოდენობას რესურსებს ორსულობის, მშობიარობის და აღზრდის პერიოდში. ეს გარდაუვალად მოქმედებს მის ჯანმრთელობაზე. ამიტომ ადამიანის სიცოცხლის ღირებულებას ნამდვილად მხოლოდ დედა ესმის. აპარატ Master Plus-ი ეხმარება დაკარგული ენერგიის აღდგენაში, ჯანმრთელობის გაძლიერებაში და გეხმარებათ ნებისმიერ ასაკში. მესამე რიგში, აპარატ Master Plus-ი აუცილებელია მათთვის, ვინც ზრუნავს საკუთარ ჯანმრთელობაზე, აქტიურ ცხოვრებას ეწევა და სურს ორგანიზმის დასუსტების პრევენცია. ორგანიზმის. თუ ადრე 70-140 წლის ადამიანებს ეს აპარატი 100% სჭირდებოდათ, ახლა უკვე 30-50 წლის ადამიანებისთვის აპარატი როგორც მათთვის, ვისაც სურს გააუმჯობესოს საკუთარი ჯანმრთელობის ხარისხი, რადგან ყველა ადამიანი არ სურს იყოს ჯანმრთელი. არიან ადამიანები, რომლებსაც სურთ იყვნენ თავისუფლები. ეს მათ მოსწონთ. და ყველა ადამიანს, ვისაც სურს ჰქონდეს კარგი ჯანმრთელობა, მე ყველას ვურჩევდი მასტერ. პლუს მე ვურჩევდი ძალიან ნებისმიერ ქალს მშობიარობის შემდეგ 1000%. თავდაპირველად, რომ დაეხმაროს საკუთარ თავს. და შესაბამისად, როდესაც აქტიური ხარ, ჯანმრთელი, როდესაც გაქვს ძალა, ენერგია, არ გაქვს ხერხემლის ტკივილი. რა თქმა უნდა, დაეხმარები და ბავშვს. რა თქმა უნდა, საუკეთესო, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი ჯანმრთელობისთვის, არის პრევენცია. აპარატ Master Plus არ აქვს ანალოგი მთელ მსოფლიოში. წარმოიდგინეთ დიდი ქალაქი სახლებთან, სკოლებთან, საავადმყოფოებთან და მაღაზიებთან ერთად. ყველაფრის ფუნქციონირებისთვის საჭიროა ტრანსპორტის თავისუფალი მოძრაობა. მაგრამ საცობები ქმნიან ქაოსს, ბლოკირებენ მოძრაობას. ორგანიზმში ასეთი მაგისტრალი არის სისხლის მიმოქცევა და ნერვული სისტემა. სპაზმები ხერხემალში. ეს არის როგორც გადაკეტილი ცენტრალური ქუჩა ქალაქში. როდესაც მოძრაობა ბლოკირებულია, მთელი ორგანიზმი იტანჯება. აპარატ მასტერ პლუსი არის ამ პრობლემის საუკეთესო გადაწყვეტა. ის ყოველთვის ხელმისაწვდომია. მისი ყოველთვის შეგიძლიათ თან წაიღოთ. ის საკმაოდ კომპაქტური და მობილურია. არსებობს ძალიან ბევრი დამატებითი შესაძლებლობა. ფეხებზე ზემოქმედება აუმჯობესებს ფეხების სისხლის მიმოქცევას. შეგიძლიათ ზურგის, მუცლის, სახის მასაჟი გააკეთოთ. მასზე დაჯდომაც კი შეგიძლიათ. ის ეხმარება ყველაზე დელიკატურ პრობლემებს. სახსვები ძალიან უყვართ ვერცხლის კერამიკის სითბო და შესანიშნავად არ დგებიან Master Plus აპარატის დახმარებით. ხშირად ვხედავთ, როგორ ნანობენ ადამიანები, რომ რაღაცაში ჩადეს ფული. მაგრამ არასდროს მინახავს ადამიანი, რომელიც ნანობს, რომ თავის ჯანმრთელობაში ჩადო რესურსები. ყოველთვის საუკეთესო ინვესტიცია არის თქვენი და თქვენი ოჯახის ჯანმრთელობა. აპარატი Master Plus-ი აბსოლუტური ჩემპიონია ენერგიის და რესურსული მდგომარეობის აღდგენაში. არ გაუშვათ თქვენი შანსი. დაიწყეთ თქვენი გზა ჯანმრთელობისკენ.